სამ წამს გაძლევ იმისთვის, რომ გამოიცნო რა მაკდია ახლა. დაკვირვებულიც და დაუკვირვებელი თვალიც აუცილებლად შეამჩნევდა, რომ მე მაკლია სამკაულები. მინდა გაგაცნოთ ლანსის სამკაულები, რომელმაც გამომიგზავნა თავისი პროდუქცია და აუცილებლად ერთად შევაფასებთ და ვნახავთ. ერთი სული მაქვს გავხსნა და შევამოწმო ჩემი ნივთები. პირველი ამას გავხსნი. აი ესეთი სამაჯური გვაქვს პირველი. ცოტა დიდი შეფუთვა არის, ამიტომ ვერ მithმენ და ახლოე გავხსნი. ჩემი აზრით ეს არის ესეთი რაღაც, რომელიც ყველას ძალიან მოგეწონებათ. ძალიან მაგარი არ არის ახლა ეს? თან ბანკეტები მოდის. ზუსტად ვიცი, რომ სამკლავური ძალიან ბევრ თქვენგანს უნდა, რომელიც შეგეძლიათ მის Instagram გვერდზე ნახოთ ძალიან დიდი რაოდენობით. აუცილებლად შეარჩევთ თქვენთვის სასურველ ნივთს. ამის პირობას გაძლევთ. და ბოლოს დაგვრჩა ეს. ეს უკვე ვიცი რაც არის, ამიტომ გავხსნათ, თუ ლამაზი შეფუთვაში გვაქვს. დაგვრჩა ესეთი ყელსაბამი. ნახეთ რა სილამაზეა. მე უკვე შევიმოსე ლანსის სამკაულებით. შემდეგი შენ ხარ.